ეს კადრები მე არ გამიკვირდებოდა, თქვათ რუსეთის ოპოზიციურ ტელეარხ დოჟდის შემთხვევაში, ან რუსეთის ეგრეთ წოდებულ ოპოზიციურ რადიოსადგურ ეხა მოსკვის ეთერში. მაგრამ ის, რომ ეს კადრები ჩვენ ვიხილეთ ერთ-ერთ მთავარ თემად, რუსეთის ერთ-ერთ ყველაზე პროპაგანდისტულ კრემლისტურ ტელეარხ RTR-ზე, ну амас დიდი კომენტარი ჩემი მხრიდან მე მგონი არ ჭირდება. თვითონ ეს ფაქტი მეტყველებს ყველაფერზე. ყველაფერზე მეტყველებს, იმიტომ რომ არის ესეთი რუსული გამონათქვამი, რომელიც ალბათ ცოტა გამიჭირდება ქართულად გადავთარგმნო. Это сын, но это наш сукин сын. გვითხრა ამით რუსეთის პროპაგანდამ, გვითხრა ამით კრემლმა. და კიდევ ერთხელ დაგვიდასტურა ის, რაც დიდი ხანია წლების განმავლობაში ვიცით და ვიძახით. მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ გვესმის, ჩვენ გვჯერა, მაგრამ იმ სექტანტური ტიპის ამომრჩევლს ნაციონალური მოძრაობის ჯიუტად აღჯერა და ჯიუტად გაიძახიან 180 градусით საწინააღმდეგო მოცემულობას, რომ თურმე პუტინის ტუსაღია დღეს მიხეილ სააკაშვილი. არა ბატონებო, ეს არის ქართული სუვერენული დამოუკიდებელი სახელმწიფოს ტუსაღი და ეტყობა პუტინი უბრალოდ განიცდის იმას, რომ მისი ერთ-ერთი გავლენის აგენტი დღეს ქართულ ციხეში იმყოფება. ბატონ დავით, რა იქნება ნაციონალური მოძრაობის შემდეგი ნაბიჯი? იმიტომ რომ როდესაც საუბრობთ რუსეთზე, რუსეთზე ერთადერთი რაც აწყობს ამ ქვეყანაში არის დესტაბილიზაცია, არეულობა. ის ერთ საინტერესო ციფრს ვიტყვი. საქართველოშიც ამ აქციაზეც კი არ უთქვამთ 100,000 ადამიანი იყო, როცა რუსულ არხებზე ასე გამოაცხადეს. საინტერესოა, რა იქნება ნაციონალური მოძრაობის შემდეგი ნაბიჯი და რა თანხმედრაში იქნება ეს რუსეთის ინტერესებთან? თქვენ როგორც ექსპერტის აზრი იქნება ძალიან საინტერესო. Ну, წარმოიდგინეთ, ესეთ ანალოგიას მოუყვან ჩვენს მაყურებელს. უცებ ერთ სამზარეულოში აღმოჩნდა რძალიც და დედამთილიც, რომლებიც ერთმანეთს ვერ იტანენ სინამდვილეში. დედამთილი არის მიხეილ სააკაშვილი, რძალი არის ნიკანორ უკოსტორეთ მელია, რომელსაც უბრალოდ ამ რძლის შეკვეთა უნდა შეესრულებინა. დღეს 100,000 მიხეილ სააკაშვილის მომხრე უნდა მოიყვანა თავისუფლების მოედანზე, მაგრამ გარკვეული მიზეზების გამო ნაცმოძრაობის ამომრჩევლის 2-დან 3%-ამდე მაქსიმუმ ვერ შეკრიბეს, თუმცა შეკრების ამაზე დიდი, ასე ვთქვათ, მოტივი, საბაბი, მიზეზი რა უნდა ყოფილიყო? მიხეილ სააკაშვილი საქართველოშია, მიხეილ სააკაშვილი ციხეშია, და თუ მანამდე, როდესაც მიხეილ სააკაშვილი კიევში მოძღვრავდა თავის სექტას და თავის პარტიას, 3000 იყო მაქსიმუმ სხვადასხვა საბაბით შეკრებილი ადამიანების რაოდენობა იგივე რუსთაველზე, იგივე ქალაქის ცენტრში, დღეს წესი დარიგით ეს რაოდენობა უნდა ყოფილიყო რაღაც არნახული რაოდენობის, მაგრამ ეს ჩვენ ვერ მივიღეთ. რაშია საქმე? რძალი აუჯანყდა დედამთილს და ჯიფში ჩაუდგა და ვერ შეასრულა ჯეროვნად ის დავალება, რომელიც მიხეილ სააკაშვილმა მისცა მელიას. რასთანა გვაქვს საქმე? ამას ალბათ გაარჩევენ უჩვენოდ. ალბათ გამოჩნდება, იმიტომ როგორც წესი ეს ინფორმაცია ყოველთვის გამოდის ხოლმე ჟონავს და ჩვენ გავიგებთ რეალურად რაში და დაპირისპირებას აქვს ადგილი.